საინტერესო შეხვედრას გუნდებით. ურძილაძე არის ცენტრში, ავარდა ბურთი და სანაძე თამაშობს უმალ კარგად ჩაჭრაზე და თესეუს შეტევას ვადევნებ თვალს. ცინცაძე, ფევაძე და თანაბრდა ანგარიშიც. გიორგი ცინცაძე არის ქართული კალათბურთის ლეგენდა, უბერებელი, ერთი სიამოვნება მის დიჯეი მასპინძელთა შეტევა. ჯონსი, სანაძე, სამიანი ჩააგდო. არც სანაძის გაგვიკვირს ესეთი. ამ დარბაზშიც მომსწრევართ მაგისი. ბრავო, ბრავო, ბრავო. დევისი ხო კიდევ? კი ბატონო. მასპინძელთა შეტევა, კვლავ დევისი ბურთით. ესეც თუ ჩააგდო. ესეც თუ ჩააგდო. ბრავო, ესმა იყო ორი პერსონალური, აქ კიდევ ერთი სამიანი. თესეუს კალათბურთელები შეტევაში რაღაცა უნდა ჩააგდონ ამათ რაც. გარეშე. მასპინძელთა შეტევა. სანაძე შეტევაში კარგი გადაცემა ჯინჭარაული, ორი ქულა. უდგას კარგად, საკმაოდ კარგად დევის ჩაუვარდა ბურთი, სწრაფი გადაცემა წინ. ფარქვე ფევაძე იპოვა, მან სანაძე ეთამაშება ფევაძეს. ფევაძის ორი ქულა. ხიძე შალიკიანი სამწამიან ზონაში. მას ბექაური უდგას. დაუბრუნებობა დასკვნით მომენტში, შეტევის დასკვნით მომენტში ბექაური სამიანი, ბექაურმა დასრულება. ძალიან ცუდი თამაში აქ დაცვაში მასპინძელი გუნდის მხრიდან და დაფარული კარგი პასი და აქვე ვთქვათ, რომ დრავაითი და ესაც თამაში მიდის, მისი შეჩერებაც ძალიან რთულია. ფევაძე სამიანი. ფევაძე სამიანზე და ჩააგდო ფევაძე მათ უკვე მოედანზე. ჩაჭრეს სტუმრებმა ჰარდრიქმა ეს გადაცემა, სწრაფი შეტევა დაუბრუნეს სათამაშო რიტმს. დევისი, ჭიჭარაული ორი ქულა. მასპინძელთა შეტევა ჩააგდო. ურძილაძე ბექაურს ჩაუგდო, ბექაური ნებიც გამოიყენა რამოდენიმეჯერ კრიტიკულ მომენტში. ჰილი თითქმის აბატონო დიდებული გადაცემა დაუხატა. ამიან სანდრო არა ცინცაძის წინააღმდეგ კარგად თამაშობს და ორი ქულა. აბა ერთი გულით მასპინძლები გადიან წინ. ერთი აქვს მარგვეთს. სანაძე კუთხეში მარტოა და ჩააგდო სამიანი და ერთ ქულამდე დაიყვანა ანგარიშის სხვაობას. სანდრო შევიდა, დატრიალდა, არ გამოვიდა დრავრაითი, სწრაფი კონჩეტევა აქ. ჰარდრიქტის ორი ქულა. ფევაძე, ნახოთ ფევაძე რა გადაწყვეტილებას მიიღებს, რა კარგად ითამაშა აქ. ფევაძემ და ორი ქულაც აქვს. ჯონს გაცდა იოდონო ასე ვთქვათ, მაგრამ მეეჭება აი ამ თამაშით, აი ესე უღიმღამო თამაშით. რაითი. დრამრაითი კარგად ითამაშა კობახიძემ, ჩაჭრა ეს ბურთი და ბოლომდე უნდა შევიდეს. თვითონ შევიდა ბოლომდე და ჩააგდო. ქულის აღებას თესეუს შედარებით იოლად აკეთებს ამას კობახიძე სამი ჩააგდო. ცინცაძე ეთამაშა. ცინცაძე უდგას. ჩააგდო. როგორ მნიშვნელოვან მომენტში გემრიელი ტკბილი ბოლო წუთები გველოდება. ცინცაძე, ფევაძე, გახურული სამიანი გაუშვა ბენქსმა, ჩააგდო და სამი ქულა სხვაობა. დევისი, ჰილი, არა არაზუსტია ეს ყორცნა დრო. დამთავრდა მატჩი, დამთავრდა იგი სტუმართა გამარჯვებით 101-98, აი ესეთია მატჩის საბოლოო შედეგი.